სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ვერ ჩაერევა მასობრივი ღონისძიებებში, თქვათ იქ უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ეს არის პოლიციის საქმე. Თუ რაიმე არეულობა დაიწყო, ვერც ამის აღმოფხვრაში ჩაერევა. ფუნქციურად სრულიად სხვა ტიპის სამსახური იქნება, სადაც აქცენტები კეთდება რამდენიმე სახის დანაშაულებრივი ქმედების გამოვლენაზე, ტერორიზმის წინააღმდეგ, საერთაშორისო დანაშაულის, ტრანსნაციონალური დანაშაულის წინააღმდეგ მიმართული მოქმედებები. Აგრეთვე ეს არის კორუფციასთან დაკავშირებული დანაშაული, აი ეს არის მისი საქმიანობის სფერო.